მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხიჩვენებული ისტორია, სადაც ყველაზე საინტერესო ამბებს გაიგებთ. მოკლედ დღეს მე მინდა გადავიღო ერთ-ერთი და საშიშ ეპიდემიაზე, რომელსაც შავი სიკვდილი, ანუ შავი ჭირი ეწოდება. მოდი მე ეგრევე დავიწყებ და ყურადღებით მისმინეთ. შავი სიკვდილი დღეისათვის ცნობილია როგორც შავი ჭირი. ეს საშინელი დაავადება ევროპას სწრაფად მოედო და დიდი განგარიშის მიზეზი გახდა. მისთვის დამახასიათებელი სიმპტომები იყო თავის ტკივილი, ოფლიანობა, კანკალი, ძლიერი ციებ-ცხელება, მაგრამ მთავარი დამახასიათებელი ნიშანი, რომლითაც შავი ჭირით დაავადებულები გამოირჩეოდნენ სხვა ავადმყოფებისგან, იყო ჩირქიანი წყლულები, ეგრეთ წოდებული ბუბონები. ბუბონი ჩნდებოდა იღლიის, კისრის და ბარწახის მიდამოებში. თავდაპირველად გამონაყარი ვარდისფერი შეფერილობის იყო, შემდეგ მეწამული ფერით ხდებოდა, ბოლოს კი შავდებოდა. შავი ჭირის პირველი შემთხვევა ევროპაში 1347 წლის ოქტომბერში დაფიქსირდა. 12 იტალიური გემი შავ ზღვაში მოგზაურობიდან ბრუნდებოდა და სიცილიის პორტ მესინაში შემოვიდა. 12-ვე გემის ეკიპაჟი და მგზავრები გემბანეზე დაიხოცნენ. თითოეული გემზე თითქმის იმდენივე რაოდენობის ვირთხა იყო, რამდენიც მგზავრი. შავი ვირთხა დაავადებების ყველაზე სწრაფი გადამტანია. შავი ჭირის მიკრობი ვირთხას რწყილის საშუალებით გადაეცემოდა. თითქმის ყოველი გაჩერებისას გემების ემატებოდა ახალი ვირთხები, ახალი მიკრობებით. ჭირი ინფიცირებულ ვირთხას კლავდა. დახოცილი ვირთხის რწყილები ახლა უკვე ადამიანებზე გადიოდნენ და აგრძელებდნენ მათ დაინფიცირებას. როდესაც გემები მესინას პორტს მოადგნენ, ის ვირთხები, რომლებიც ჯერ კიდევ ცოცხლები იყვნენ, ნაპირზე გადავიდნენ და თან გაიყოლეს ინფექციის გადამტანი რწყილები. ანუ როგორც მოყევით, ეს ვირუსი, ეპიდემია გაჩნდა შავი ვირთხების დახმარებით. ევროპული პორტების და ტალახი და სიბინძურე ხელს უწყობდა ვირთხებისა და რწყილების გამრავლებას. სიბინძურე ამრავლებდა ვირთხებს, ხოლო ვირთხები რწყილებს. როდესაც ინფიცირებული ვირთხები დაეხოცნენ, რწყილები ახლა უკვე მესინას მოსახლეობას შეესივნენ. ამგვარად, შავი სიკვდილის გავრცელებისას და მილიონობით ადამიანის განადგურების მიზეზი გახდა ჩვეულებრივი ვირთხა, რომელიც ინფიცირებული რწყილის მატარებელი აღმოჩნდა. როგორც ცნობილია, ცენტრალურ აზიაში ჭირი 1330 წელს გაჩნდა. აქედან გავრცელდა აღმოსავლეთის ჩინეთსა და ინდოეთში და დასავლეთის აფრიკაში, რის შედეგადაც ევროპას მიუახლოვდა. ზოგიერთი რეგიონი, მათ შორის სკანდინავია, მთლიანად განადგურდა. მოისპო ნორვეგიელთა დასახლებები, გრენლანდიაში ავადმყოფობას ეწირებოდა ყველა ღარიბიც და მდიდარიც, ახალგაზრდაც და მოხუციც. ხშირი სიკვდილიანობა შეიმჩნეოდა მღვდელთ მსახურებს შორის, რადგან ისინი დიდ დროს ატარებდნენ ავადმყოფებთან. იყო ესეთი რეგიონებიც, რომლებმაც ადვილად დაახდეს თავი ეპიდემიას, მაგალითად მილანის შემოგარენი იტალიაში. სანამ ეპიდემიის რეალური გამომწვევი მიზეზები უცნობი იყო, კაცობრიობა უძლური აღმოჩნდა მის წინაშე. ექიმებმა უამრავი წამლის სახეობა გამოცადეს. ერთ-ერთი შედგებოდა 80 წლიანი ბადაგის, წორილად დაჭრილი გველების, ღვინისა და დამატებით 60 ინგრედიენტისაგან, მაგრამ ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, გაუმართლებელი იყო. მოსახლეობის უმრავლესობა ხსნას რელიგიას შეეძებდა. ისინი დარწმუნებულები იყვნენ, რომ ეპიდემიით ღმერთი ცოდვილ სამყაროს სჯიდა. სხვა მორწმუნეები, ეგრეთ წოდებული ფლაგელანტები, ატარებდნენ პროცესებს, რომლის დროსაც სახალხოდ იტანჯებოდნენ თავს წყებლებითა და მათ სახებით. ზოგი გაქცევით
ზოგი გაქცევით შველოდა თავს, ზოგი თვითმკვლელობით, ზოგიც მოახლოებული სიკვდილის მოლოდინში გართობას არიკლებდა. ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული ასპექტი ამ დაავადებისა იყო მისი არაპროგნოზირებადი ხასიათი. თუ ერთ ქალაქში ჭირი მოსახლეობის მხოლოდ ერთ მეათედს იწირავდა, მეორე ქალაქი ნახევრად განადგურებული იყო. ახლა უკვე ცნობილია, რომ იმ პერიოდისთვის ერთდროულად შავი ჭირის 3 სხვადასხვა ტიპი მძვინვარებდა. ყველაზე გავრცელებული იყო ეგრეთ წოდებული ბუბონური ჭირი. მეტად სასიკვდილო კი მისი ორი თანასახეობა. იმ შემთხვევაში, თუ ჭირის ბაქტერია ადამიანის ფილტვებს აღწევდა, ვითარდებოდა ეგრეთ წოდებული პნევმონური ჭირი. ავადმყოფები ხველებისა და დაცემინების გზით მიკრობებს ავრცელებდნენ ჰაერში, რაც საფრთხეში აგდებდა. გარშემოეყოფთ ამგვარად პნევმონური ჭირი ადვილად ვრცელდებოდა და უსწრაფეს სიკვდილს იწვევდა. ჭირის მესამე ტიპს მიეკუთვნებიან ის ავადმყოფები, რომელთა შემთხვევაში რწყელის ნაკბენის შემდეგ ჭირის მიკრობი პირდაპირ სისხლში გადადიოდა. ასეთი გზით ინფიცირებული ავადმყოფი რამდენიმე საათში კვდებოდა. ხშირ შემთხვევაში მსხვერპლი იძინებდა თითქოს და ჯამრთელი, დილით კი აღარ იღვიძებდა. ჭირის ამ ტიპს სეფსისი ეწოდებოდა. 1351 წლისთვის შავი სიკვდილის ეპიდემია დასრულდა. შუა საუკუნეების ისტორიული წყაროების მიხედვით, მსოფლიოს მოსახლეობის მესამედი ამოწყდა. ბევრი თანამედროვე მკვლევარი ამ რიცხვს ეთანხმება, რაც შეეხება ევროპას, მისი მოსახლეობის მეოთხედი მაინც დაიხოცა. შავი სიკვდილის პერიოდი დასრულდა, მაგრამ დაავადება მაინც არსებობდა. იგი რეგულარულად იჩენდა თავს მე-15 საუკუნის ბოლომდე. ყველაზე საგულისხმოა 1371 წლისა და 1369 წლის ეპიდემიები. ამის შემდეგ ეპიდემიათა შორის პერიოდები მეტად ხანგრძლივი იყო. ისტორიულად შავი ჭირის ბოლო დიდი აფეთქება დაფიქსირდა ინგლისში 1665 წელს. მაშინ მან 100,000 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. შავი ჭირი დღესაც არსებობს. მე-19 საუკუნის ბოლოს იგი განმეორდა აზიაში, სადაც მხოლოდ ინდოეთში 6 მილიონი ადამიანი იმსხვერპლა. 1995 წელს ინდოეთში ისევ დაფიქსირდა შავი ჭირი, რის შემთხვევები. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო, რაც მინდოდა მომეყოლა ამ შავი ჭირის ეპიდემიის შესახებ და მოგიხსენებათ, რაც აქ ვილაპარაკე, ძალიან საშიში დაავადება იყო. რომელი კორონა და რომელი COVID-19 შეედრება ასეთ დაავადებას, რომელმაც ნახევარი მსოფლიო ამოწყვიტა. მოკლედ ეს იყო ჩვენი ისტორია და მომავალ შეხვედრამდე.